ის შეხვედრა იყო. მოსახლეობასთან ქონდა შეხვედრა? რომელი სოფლიდან ბრძანდე? უშაფათიდან. მარტო უშაფათიდან იყო მოსახლეობა შეხვედრა? არა, ყველგან. ხოცხო. ხოცხო უშაფათი, ხო? რაზე ისაუბრეთ? რაზე ისაუბრეთ? ვაშო, მე კიდევ ერთხელ გითხარი, არ მოხვიდე. რატომ? არ არის ეს შენი ღონისძიება. არ არის შენი ღონისძიება მეთქი. არ არის, გადი, არ გესაქმება, არ არის შენი ღონისძიება. შენი ღონისძიება არ არის და გადი აქედან. შენ რას აშუქებ კაცო, ეს არის ჩვენი ღონისძიება და გადი შენ აქედან. კი არ გიგზავნო, არ არის შენი ღონისძიება. ჩვენ შენთან მოვდივართ? მე ჩემ რა გაწიე. აი ეს არის ჩვენი ღონისძიება. ჩვენთან, ვისაც ჩვენი პარტია. მეუბნები ხალხს მაინტერესებს. არაფერი არ ხდება, კაცო. აი დაგალი ჩვენ დაგიჭირე. კაცო, მიდი შენ და შესაქმის მიხედვით ჩემო გარ. არ მოხვიდე ჩვენთან. ესე, ნუ არ იცოდე. არ იცოდე ესე ნუ იქცე. ჩვენი ღონისძიება და არ მოხვიდე. არა გაქვს გადაღების უფლება. რატო იქცევით კაცო ასე ვერ გავიგე. ტელევიზია ვარ და რატო არ მაგ არა გაქვს გადაღება, როცა არის კონფლიქტი, ხო არ უნდა გადაიღო, რატო უნდა გადაიღო, ვერ გავიგე. რატო, რო ძვრებით, რატო ძვრებით? აბა რა ხდება, ვერ გავიგე. ეს არის ჩემი აქტივისტები, რატო, ამას რატო იჭერთ? რატო იჭერთ მითხარი? ვინ მოგცეთ ამის უფლება? გაქვს ლიცენზია? ხო, გაქვს და მე გამოიყენეთ სადაც საჭიროა იქ. უყურე ამათ კაცო, როგორ არიან ესე რომ დაცვებიან. ცოტა ტონი შეარჩიე. კარგად, კი არა, თუ გინდათ ისე იარეთ. პროვოკაციაზე მოდიხარ ახლა შენ? თორე, ტვიანად იყავი. რა ბიჭო, რა გინდა? რას ქვია, რა გინდა? რას იჭერთ, ვერ გავიგე და რას იჭერთ? ვიღებ მე ჩემს გადასახადს, ვიხარ რა მიცე. ვერა, აი და დაგიჭირე კაცო. ცოტა ვერ ახარ შენ ალბათ. ეს არის ღონისძიება ჩვენ, შენ არ გესაქმება ჩვენთან არაფერი. ერევი შენ საქმიანობაში? შენ საქმიანობაში ერევი არ გესაქმება აქ არაფერი, ერევი ჩვენ საქმიანობაში. მერე ახლა ამოშალი ჩვენი კადრები კამერა. არა კონდეს, რა გინდა? არა მოშალოს იყოს, კონდეს გადაიღოს რაც უნდა ის, რა პრობლემა არა, პრობლემა. შვი რამე? გადაიღეს რა, არ გინდა. არ გეუბნები, არ გადაიღო, რა უფლება მაქვს რა გიგზავნო? არ გიგზავნო. მერე შო, მაგრამ ჩვენს ღონისძიებაზე არ მოხვიდე. შო, ვიყავით შორს გადაიღე. შორიდან გადაიღე, კი ბატონო. შორიდან გადაიღე. შორიდან. წადი და რაღაცაო, გადაიღე კაცო.